Pirdapireti shegaxan tozaroailisi hepatitis saertashevilis otkreta sakartvelos aghnishnavs mtel sopliostan ertad da minda chveni shemdegi stomaerdaopatis studiash fondi ghia sazogadoebis tsarmodgeni kabotoni keti khutsishvili romelis tavis khuri gvesaobreba am temaze is gakhvad aghmasrulobeli direktori shaulzan tu sheizleba Ele în actualul tema s-au oprit, mă gândesc, rog, scalic, ca cartelul ăsta, în cardin, n-a pus nimic, s-a dat mulți. Mă gândesc, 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 s-a dat mulți. Este un fond mesc agatici simptom are erti am de gori acri uba da gui finanțele de la cum am chiar de gujerie. Pacte dorie te stiste de dar uca sac mod activuri campanie de aici o operele scolis a ce hepatitis și să repin formire bista o baze prevenție și să zilem o baze de mașini de aici o campanie chel suplimentam mi marte bașirom ramenairet muhtare o gaia peba corna lopesa în droi este un tare problema la cum au Cansecutrebi, ce mi se azi, am sperat și cam orice ulei, azi, ani, ce mi se rebi, se acatul scseli, romoșit, are erti organizația și ediz, maciuri, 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 Mă însoret primul rikși, s-a știut la surle biserică, probații s-a ministrat. Aia a fost, s-a spus că tu ești interese biserică, survile biserică, da, David, este obligat să mușe oba, ger programaze, ușalot, s-a știut la surle biserică, sistema și aia programaze, da, mi-a rutat, am avut David, că pucul sunt arăt, arăt, am tărub organizație, da, am adresat din Amsterdam, experte, probleme, chartul lirmen, s-a mușe oba, și da, e RS program, da, lien male. S-a zis că sunt sa ministru, a pactat aici acest program, te upe, orieta sa metit, lis, zigi, april și tu, upe, să dam kit, da, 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 s-a bolul dam kit, ba, imi si eu. Realura da, e zboga, orieta tot meci, orieta tot meci, da, s-a sfârșit, da, rogut, pat, marci, mat, qua, upe, uraze meti, adamiani, ușalo, tu, cum porna lob, s-a zis că sunt sistema și, holo, gatilevit med, ma, o hutia ta sam de adamiano moaherhos cleaning is gala. Eha, sau ra roli sa este tot ce le va conde, sam spero si sam ocala, are sam tarub organizatie, sunt sam ocala cu organizatie, la cum da, cven ușalot, servise bze, verbi mușeau, cven pas, vedau farat, magram cven isac mea, estim hrivi informire, va musahle obis, mobilize va, musahle obis, mobilize va tava din temisa, da, zat opna, tanam șomulist, imi spui, sunt mai am programe, bisucat, ca țara mohle, și în degrad mona advocat. Advocatireba, ideea este că am indat coro, metnaclebat, armatebit, arim artaia, am bolo oricris manzeze, dar unde sunt nici nu vorbim, nici sigur, advocatireba, ce trebuie de aramarto. Care își suplebă asta, nu ar trebui să iară, met, în companie ptanați, romele bisarii în tavari monțo de glebe. Ai razgulis moptrum, tu în conta drebi, rol să știi, ni activiste, bi, bine, pe mi dio de nim ordinitat monțo de beltan, merki de roșie, tot ai zis, tragi, comicul și într-o obiție, o magali, da, ti se nim dio de tavari, si cade de buli poto, bi, ta nu este o simbolo, mi se roade, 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 Zici, mudmi va tam să crezi, ne vedem rom tut cuen pas. Ardeste, cuen da vei putea. Ne mă cumva de bistele nu stau ori pe urmă mogi pe crebia. Îmi zare, îmi zna fal, tu rogur gam za de să cuen mai activiste. Magram gacra. Gacra. De aia că mohta bevri factori se dau dam trova. Zici, tenderi chatare, mă rog, mi-l zic, mă tot cesi chatar va, să facem tipos mхridan. Zem mă de ba, de factori mult o de ba, aia mult o de ble bismi mart, de aia mișe de gat mohta, izrom, ertim hrib, să facem tipos mult aici, o ședina. A preparat emisia. S-a zis că trebuie sistemul, zis magram. Am avut drus, mul a parat că mi-a șergat, mohta, ai am pasis, da ceva. Să interesant. Bad Narcil, cu ei am de ne dragi, mara, tara sam tauroboe, bismonațile, bai în procesi. Mă rog, fi suambo, pomeda, trebuie să-ți cauim eu repsia, mă unebitrom,
ეს პროგრამა იყო ერთი ალბათ ყველაზე კარგი მაგალითი მთავრობის და არასამთავრობო სექტორის თანამშრომლობის ზუსტად როგორც გამოტანო ქეთი თქვა მართლაც ძალიან ასე ვთქვათ კარგად სინქრონიზებული, კარგად დაგეგმილი, კარგად აწყობილი პროცესი იყო ერთი მხრივ პროგრამის დასაწერად, მეორე მხრივ ამ ადამიანების ინტერესების ადვოკატირებისთვის და ალბათ არც უნდა იყოს, არავის არ გაგკვირვებია, იმიტომ რომ ეს პროგრამა მართლა კონსენსუსით შემუშავდა, მართლა წამყვანი სპეციალისტების მიერ შემუშავდა და არა თქვათ საჯელახშობის სისტემის თანამდებობის პირების მხრიდან და არავის არ გაგკვირვებია, როდესაც საქართველოს მთავრობამ თო დიდი ენთუზიაზმით დაუჭირა ხარე ამ პროგრამის დაფინანსებას და დაწყებას და სიმბოლურია ალბათ რომ ორივე პრემიერ-მინისტრი პირადად იყო ჩართული ამ პროგრამის ასე ვთქვათ მხარდაჭერაში ჯერ დამტკიცებაში და შემდეგ უკვე განხორციელებაში როდესაც ამ წვანე შუქი მიიღო ამ პროგრამა. როგორც ქაბოტონმა ქეთი თქვა რეგიონისთვის და ალბათ სოფლიოში ამ მედიკამენტების შესყიდვისთვის უპრეცედენტოა და მართლა უნიკალური მაგალითია, როგორც ექსპერიმენტმა დაწერეს საერთაშორისო პრესაში. უნიკალური მაგალითია, როდესაც სახელმწიფომ შესყიდვის პირობაში ჩადო ფაზნაკლების პირობას მოქალაქეებისთვის. ანუ ეს აუცილებელი პირობაა, რომ ფასი იყოს დაგდებული შესყიდვის დროს, ხო? არა, პირობა იყო ასეთი, რომ რა ფასის დაფიქსირდებოდა საჯელახშულების სისტემისთვის, იგივე ფასი უნდა გაეხსნა კომპანიას მოქალაქეებზე. ამას სხვადასხვა ძალიან დიდი სკეპსისი იყო და არავის არ ჰქონდა ილუზია, რომ ამ პირობით ვინმე მიიღებდა მონაწილეობა სტენდში, მაგრამ ეს მოხდა და სამწუხაროდ რომ არა უკრაინაში განვითარებული არეულობა, უკრაინა იყო შემდეგი ქვეყანა, ვინც აპირებდა აი ამ ტიპის ტენდერის გამოცხადებას და ამ ტიპის რეფორმის. ანუ ანალოგია ამას არ ქონია არც ერთ ქვეყანაში, რაც მოხდა ჩვენთან. ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში, რაც მოუკვლევები ჩავატარეთ, არ ყავს ანალოგი და ეს გააკეთა საქართველოს მთავრობამ და სამთავრობო სექტორმა ერთად. ბატონო ალიან, თქვენ ახსენეთ პრეპარატი, რომელიც სულ ახალია ბაზარზე, რომელიც ძალიან ძვირი ღირს და მას სულ 3 ნემსის, ანუ 3 ინექციის შედეგად ხდება სრულად განკურნება პაციენტის. ჩვენთან თუ არსებობს ეს პრეპარატი, მე არ ვსაუბრობ ახლა რომ ამაზეც უნდა ფასდაკლება ვცხადდებოდეს. ეს არის ალბათ ყველაზე სასიხარულო ამბავი ინფიცირებული ადამიანებისთვის, რომ კომპანია გილეადმა ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიმუშავა ახალი პრეპარატი, რომელსაც ჰქვია სოვალდი ან სოფოსბუვირი, ორივე სახელით არის ცნობილი. და ჩავიწერო. და თავდაპირველად ამ კურნალობის ფასი იყო დაახლოებით $80,000, როდესაც შემოვიდა ბაზარზე. ამ პრეპარატს აქვს ძალიან დიდი უპირატესობები ინტერფერონთან შედარებით, ამიტომ სოფლიოში ექიმები უკვე პაციენტებს ხშირად, როდესაც კურნალობა შეიძლება იყოს გადავადებული, ურჩევენ არა კურნალობის დაწყებას დღეს, არამედ დაცდას, როდესაც ეს პრეპარატი გახდება ხელმისაწვდომი სოფოსბუვირამდე. ხა რატომ არის ეს პრეპარატი ესე ძვირი? იმიტომ არის, რომ მას აქვს თითქმის 100%-იანი შედეგი განკურნების, მას აქვს პრაქტიკულად გვერდითი ეფექტები აქვს მინიმალური, სჭირდება მხოლოდ 3-თვიანი კურნალობა და სჭირდება კურნალობა მხოლოდ აბებით, არავითარი ორმაგიან სამაგი თერაპია, უპირატეს შემთხვევებში არ სჭირდება, ამიტომ ეს პრეპარატი თავიდან ესეთი აგრესიული მაღალი ფასით შემოვიდა. მაგრამ აქვე უნდა მაგრამ იმედები გაჩნდა, ფასი დაიკლებს ალბათ. ძალიან მალე გაჩნდა პრეცედენტი, როდესაც კომპანია გილეადმა ეგვიპტეს, რომელსაც მოსახლეობის თითქმის 13-ი ყავს ინფიცირებული და წელიწადში 40,000 ადამიანს კურნალობს, ეგვიპტეს გილეადმა მისცა ექსკლუზიური ხელშეკრულება და უფლება, რომ ეს პრეპარატი იყიდოს მთელი კურსი $900. ამიტომ ეს იყო მაგალითი და რომელსაც მოყვა ჯაჭვური რეაქცია და მე შეიძლება ხა ჯანელის სამინისტროს მაგიურად ამას არ უნდა ვამბობდე, ისინი უფრო ვრცელ კომენტარს გააკეთებენ, როდესაც ეს პროცესი დაიწყება, მაგრამ საქართველო არის ერთ-ერთი იმ ქვეყნებს შორის, ვინც ერთ-ერთი ყველაზე პირველი შეეცდება ამ შესაძლებლობის გამოყენებას. ძალიან კარგი. კიდევ ერთხელ ამკიცებს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო ერთ-ერთი მოწინავე სამინისტროა ამ ეტაპზე საქართველოში. ბატონო, ქეთი, სანამ თქვენ კითხოს დაგიშვენეთ, მაყურებელი გეკითხება, ბატონო, არჩილიკემ კითხოთ ახალი პრეპარატის შესახებ, რომელზეც პასუხი გაგცათ და შემდეგი კითხვა აპირებენ თუ არა ფასდაკლებასო.
arvicito, randeni nemsis, șemdec, hteba, gadamutul, pacientis, pendențelul, sistema și centanez, hteba, oli, mesame, meotre, nemsis, șemdec. Hoda să ai pentru guria, condiorii ai, ucam curna lobby, șemdec, este țara sa interesantă. Haroan mugat, ot, ne arvan infecționisti, arjanet, sisteme, specialisti, get, utrom, gadamutul, amenam, luat hteba, am vadepșit, hteba, curna lobby, șua, și calendaruat, dar hteba, curna lobby, stasulebis, șemdec, ați rădăsat, toată virusul, pasul, zustat. Anu, standardul ăsta hteba, i se vede. Anu, se vede standardul, i da, alba, am avut o lobby pasul, i când baro, curna lobby, sta diagnosticat, ce în sargelul subis, sistem, aș hteba, i give guideline, tromel, țari, samokalok sector și dan pizabuli. I give echimebi, samokalok sistemis, licenzit, dar zustat, i give pe robebit, curna lobby, pasul. Nu credeau din bisarul, s-a făcut tipul de alis cuvânt, medicamente, de prasă și șemțilda. Și un pacient a visuit destinatele, mai întâi erau așteptă cu un alor. Ca ușă velia, dau de băi, cum ne bude, da, da, meni, vii rupe bude. Tres, ufa sunt cu un alor bisarul. Me, vici o situație. Aia sunt dat, trebuie să reobit, am trebuie să accesez atât de mult. Da, bat, izit una dava matoro, martalia, gaia, ta agrețe diagnostica, ma gam, gerti, de zale, ma gali, pasia. Am idom, azara, sam toro, boi, sunt dat, trei, dar de moit, hon, drum, ikneb diagnostica, mainț, cahtes, upaso, ikneb diagnostica, izda, pina seba, mainț, moahe, ho, sahem, cepo. Da, și în gom, rat, conda, sau varie, kide, upro, metat, ca izardus, ha, visat, vom, bam, pornalo. Nu, meditim, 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 Masoc spiroli genotipi, romi samlevi, ce un ubrol tarik ideva. Tu i gegme basahan si fost predan, ant constru moit hot matane, tatrum, ais preparate bișe moides. Meugles acce hepatiti, dari, dauțoli social, rot social, dauțoli, vede, cerge, robit, samco, harot, saham si po, araneri, valde, bulile, basari, rusulot, piro genotipi, samlevi, ze saubari. Irul genotipis, ertetii, kve genotipi, matla caris, ertetii, olade, stuli, forma, romas, unalo bas, arecum de bare, ba isetive, magali se șirite, ogor, sva genotipi, dar ogor, esi, ușede concurent, obișnuim de kiniș neba, samagi terapia, da, mașori sam samagi terapie, și ertetii, aset cu variante, aris, oredis medicamente, romas, esi, sau bret, da, ideea este că am avut săcătoare și este preparat. Cum își adormea teoriul ăt, magram ce mi-am promis, hot sami măcava pia, romelit s-a pus buvirit trescul unul săcătoare. Am văzut că mi-a scămurat, mi-a scămurat zviria. Tum să ideea este că am avut romi ertrameșii arășene bula, art se hebați de se eliminați ar moște bai ertrameșii, mi-au picroprom să aici iruarisam vigot tânul de rulebi. Adamian Birome, advocatele basuce, am cehepatit, arariam, pasuhis gebelni, schwa programe, bista finanțe, mati amocanariu, cehepatitis, cehepatitis, mimate, bași mohtes, insula magram, taurobas,
თავობა დგას უფრო სხვა ამოცანის წინაშე, თავობა დგას იმ ამოცანის წინაშე, რომ ერთის ხო უპასუხოს ცე ჰეპატიტს, მაგრამ მეორეს ხო არ დაავიწყეს ტუბერკულოზი, არ დაავიწყეს. ეს რა დამაკავებელი პაციენტები, არ დაავიწყეს ბავშვები, მოხუცები და ასე შემდეგ. ეს არის რეალურად მართველი გუნდის პასუხისგებლობა და ჩვენ ძალიან კარგად ვაცნობიერებდით, როდესაც პროგრამას ვიწყებთ, ცირემ მასშტაბის პროგრამას, პატიმრებისთვის, მაშინ ეს პროგრამა დაიწყო, იმიტომ რომ ამ პროგრამამ ასევე მოიტანა 60%-იანი ფასდაკლება მოქალაქეებისთვის და მე არ მომერიდება და პირდაპირ გეტყვით, რომ 60%-იანი ფასდაკლებით საქართველოს თავრობამ დაზოგა დაახლოებით 100 მილიონი ლარი ამ პროგრამის დაწყებით. რომ არ ყოფილიყო ეს ფასდაკლება, 10000 ადამიანის კურნალობა დაჯდებოდა 100 მილიონი ლარით მეტი. ანუ ეს არის რაც ჩვენ მოახერხეთ, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, აქვე ალბათ გამოვეხმაურები ქალბატონის კომენტარს, თავრობას ამ ეტაპზე ძულება ნაკლებად ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი мотиваცია, რომ კიდევ მივახციოთ გარღვევებს ამ სფეროში, ალბათ უფრო იძულება ჭირდება თავრობის და სამოქალაქო საზოგადოების ერთობლივი ძალისხმევით იმ კომპანიებს, რომელიც საფასო პოლიტიკას ქმნიან სოფლიოში. როდესაც შარშან საქართველოს თავრობა დაჯდა მოლაპარაკების მაგიდასთან, ზუსტად იქ გამოჩნდა, რომ ჩვენი არგუმენტები თუ რატომ იყიდება პრეპარატი სოფლიოს ერთ კუთხეში $300 და რატომ იყიდება მეორეში $1200, ზუსტად აი ამ კარგად შეგროვილ არგუმენტებს მოგცა საშუალება, რომ ჩვენ ფასდაკლება მიგვეყო. მე იმედი მაქვს, რომ იგივე სოფლის ბურთან მიმართებაშიც საქართველოს თავრობა და სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც ხაზგასმით ძალიან დიდი ექსპერტიზა აქვს ამ სფეროში, შეიძლება ითქვას, რომ სოფლიოში მოწინავე ექიმების როგორც მოწინავე ექიმები ერკვევიან ამ პრობლემაში, იმდენად კარგად ერკვევიან საქართველოს, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებს, იმიტომ რომ ისინი არაცდენ არცერთ კონფერენციას, არაცდენ არცერთ სამეცნიერო შეხვედრას და ჩვენ ეს დაგვეხმარამ თავრობამ შეხვეში აიღო ეს არგუმენტები და უბრალოდ გამოიყენა, რასაც მომავალშიც გააკეთებს. ძალიან კარგი, ალბათ თქვენიც სხვა ქვეყნებში რა ხდება ამ პრობლემასთან მიმართებაში, ანუ რომელი ქვეყნის ანალოგია ჩვენთვის მისაღები ამ ეტაპზე და საერთოდ როცა აქ საუბარი ია ხოლმე თუ რა გამოცდილება გამოიყენოთ ეგვიპტეს ახსენებენ. სამთო ეგვიპტეს ძალიან ძიმე მდგომარეობა აქვს ამ თვალსაზრისით, როგორც ბატონმა არჩილმა თქვა, მისი პრევალენტობა რაღაც ყველა ქვეყნისას აჭარბებს. მადლობა ღმერთს ჩვენ როგორც ჩანს, ესე იგი ახლოსაც კი არა ვართ ამ ხრე, ნუ კიდე სხვა ამბავია, რომ ეგვიპტეში ძალიან დიდი მოსახლეობა, ამიტომ როცა იქ თავრობა იწყეს მოლაპარაკებას ფარმა კომპანიებთან, რა თქმა უნდა დაინტერესება მეტია. მაგრამ ჩვენ ხა ამინდა ძალიან მეტად ოპტიმისტური ვიყო, მაგრამ ჩვენ შეიძლება სხვა მხრივ აღმოჩნდეთ საინტერესო. სწორედ როგორც მცირე ქვეყანა, სადაც თეორიულად ელიმინაცია შესაძლებელია. ამიტომაც არის ბოლოდინი, მაგრამ მე არ მინდა თქვა უშუალოდ დღესდღეობით პაციენტებს ზედმეტი იმედი მივცეთ, რომ შესაძლოა თუ კი საქართველოს შეირჩა როგორც მცირე მოდელი ცეჰეპატიტის პოტენციური ელიმინაციისა, მაშინ შესაძლოა ძალიან დაბალ ფასში მოგვაწოდონ ის სოფისბური ძალიან მომეწონა. შენი ბუღი. რამდენ ადამიანს გადაარჩენს ეს რა დიალოგი? ება, მაგრამ ამასაც ჭირდება მართლა ერთობლივი ძალისხმევა სამოქალაქო საზოგადოებისა, ხელისუფლებისა და გარკვეული ნება და სურვილი იქიდანაც, რა თქმა უნდა. და მაშინ შესაძლოა, პირიქით, საოცარი რამ მოხდეს, რომ აი საქართველოსი დაეწავიდეს ძალიან სწრაფი ნაბიჯით, სწორედ განკურნება. აი მაყურებელი, ძალიან ბევრი მაყურებელი კითხულობს შენს ბუვირზე, სოფლის ბუვირზე, საქართველოსში რამდენი სამ პაციენტი მკურნალობს, ხო? სად შეიძლება შევიძინოთ, რა ეთყობა, აქვთ მათ მატერიალურ საშუალება, ხო ვერ მიგვასავლით? ჩემი აზრით და ჩემი რჩევა იქნება, რომ მიმართონ იმ კლინიკებს, ჰეპატოლოგიურ კლინიკებს, რომელიც აი დააკვალიფიკეს. მათ აქვს ალბათ წელი ინფორმაცია. ზუსტად მისცემენ ასე. ანუ 80000 და მხოლოდ ეგვიპტეში $900, ესე მივწერი ალბათ არაფერი შემშრა. რეკლამის შემდეგ ჩვენ დაგიბრუნდებით, განაგზავნოთ თემაზე საუბარს, დღეს აქცია ტარდება და ამ აქციაზე ჩვენი შემდეგი სტუმრები საუბრობენ. ბოლოს კი გვეყოლება ადამიანი, რომელიც თავად არის დაინფიცირებული და ის თავად გვეტყვის თუ რა აწუხებს მას ყველაზე მეტად. ბატონ არჩევსკი დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დღეს ხვათაშორის კარგი ინფორმაციისთვის. ამ პროგრამის ავტორები შეხვდებიან პაციენტებს საჯელასურების სისტემაში, რაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან კარგი, მოკლედ დღეს ჰეპატიტის საერთაშორისო დღე, რეკლამის შემდეგ იბრუნდით რამდენიმე წუთში.